აი სასცენო მაკიაჟი, გრიმი, რასაც გოგოები ყოველდღიურად, ნუ ყოველ ცეკვის წინ გიწევთ, რომ დაიტანოთ სახეზე და დაამუშავოთ. ამის აი მაგალითად როგორც ცეკვის ფორმები, აზიურები რაღაცები შეიძლება სახელმწიფო ანსამბლში შეუკეროს მოცეკვავეებს. ძალიან სენსიტიურ საკითხებს ეხები დღეს, ხო? ამასაც ჩვენი ხარჯებით უზრუნველყოფთ. ხო და ეგ ხო არ არის მთლად არ არის რა თქმა უნდა. იაფიანი ფუფუნება. არ არის. ანუ იაფიანს თუ გამოიყენებ, მაშინ სახეს რაღაცა იმას. ნახე რაღაცა შეიძლება როგორ ვთქვა, ისე რომ უხეშად არ გამომივიდეს. ნუ მიწისქვეშა გადასასვლელებში რო არის ხოლმე რაღაც მაღაზიები, ხა შეიძლება მანდ არ იყიდო რა სიტყვაზე, ხო? ძალიან ბიუჯეტური და უხარისხო პროდუქცია. შეიძლება მთლად სეფორაშიც არ ყიდულობდე ყველაფერს რაღაც საშუალო დონის მაინც რომ მართლა რო წაისვამ, მერე სახე არ გქონდეს მთლიანად შესაცვლელი და ახალი. მოკლედ. ხო და ძალიან დიდ ფინანსებთან არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გარდა ყოველდღიური მაკიაჟისა, რომელსაც ვიყენებ სიტყვაზე, ხო? საკონცერტოდ კიდე სხვა მაქვს, რომელიც უფრო მძიმეა შედარებით და ანუ ისიც მჭირდება და ესეც მჭირდება. თან როცა ბევრი კონცერტი გაქვს ტურნეში მიდიხარ, შეიძლება არ იყოს თუნდაც ერთი ცალი ტონალური საკმარისი და ან წებო წამწამის ან რაღაცა რა, ანუ მარაგიც უნდა იქონიო აუცილებლად, რომ ამ ყველაფრის განსაზღვრა გიწევს მოცეკვავეს შენ თვითონ რა.